ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანაოსთან ერთად 16 საათი და 17 წუთი გახლავთ რადიო იმედის დღის არხის ფორმატში განმაგზავნოთ მუშაობას უკრაინაში მიმდინარე საომარი მოქმედებების 36 დღეა ამ საომარი მოქმედებების პირველ კვირაში თუ არ ვწდები პუტინმა მიანიშნა სოფლიოს მის ხელში ატომური იარაღის არსებობის შესახებ და ატომური იარაღის გამოყენების თემატიკაზე ერთგვარი პანიკა იყო და შემდეგ ეს თემა ასე ვთქვათ უკვე მინალდა მაგრამ ატომური თვალსაზრისით არსებული საფრთხე კვლავ რეალურია როგორ რა შედეგებზე გადის ეს ყველაფერი და დღეისთვის როგორია გრადაცია ატომური ბირთვული იარაღისა ამ თემას სასაუბროდ რადიო იმედის სტუდიაში ჩვენ მასპინძლობთ პოლიტიკის მეცნიერების დოქტორს ასოცირებულ პროფესორს მასობრივი განადგურების იარაღის გაურცელებლობის საკითხში ექსპერტს ბატონ ალკა გუჩუას გამარჯობა მოგესალმებით მოგესალმებით მიუსალმები თქვენს მეცნიერებს თქვენს მაყურებლებს მადლობა მოგზაურობისთვის პირიქით მიკროფონთან თუ შეგიძლიათ ცოტა უფრო ახლოს ატომური ომის რეალური შესაძლებლობა არსებობს იმ სახელმწიფოთა შორის კონფლიქტის შემთხვევაში, ვინც ფლობს ბირთვული იარაღს. მართალია დღეისთვის რუსეთის მხრიდან ატომური იარაღის გამოყენების შანსი დაბალია, მაგრამ ეს რისკი ნამდვილად არა ნულის ტოლი. გიბოტანო. და აი ამ ყველაფრის ფონზე სულ უფრო ისეთი თითქოს მინავლებული ახლა ეს თემა, მაგრამ ლაიტმოტივად გაზდევს იქ მიმდინარე საომარ მოქმედებებს. პირველ რიგში, სანამ ჩვენ იმაზე ვისაუბრეთ, თუ რითი განსხვავდება იგივე სტრატეგიული, ტაქტიკურისგან, მცირე რადიუსზე მოქმედი, უფრო დიდ რადიუსზე, ატომური იარაღების აი ამ გრადაციაში სანამ გავერკვევით თქვენის დახმარებით, პირველ რიგში, გვითხარით იმ შესაძლებლობის შესახებ, რაც ატომური იარაღის გაურცელებლობის კუთხით არსებობს, ამ მხრივ ალბათ ფუნდამენტური პროგრამა არის გაეროს პროგრამა, ხო? კი ბატონო. კიდევ ერთხელ მიესალმები თქვენს მსმენელებს, მაყურებლებს. ნამდვილად თემატიკა არის საკმაოდ საინტერესო და შემიძლია გითხრათ, რომ არა მარტო მას დღევანდელი მოვლენები, რაც ვითარდება რუსეთ-უკრაინის ომის გარშემო, არამედ უკვე ბოლო წლები არის, რაც ბირთვული უსაფრთხოების საკითხი საკმაოდ აქტუალური არის და მათ შორის უნდა აღვნიშნოთ, რომ როგორც კი შეიქმნა ბირთვული შეიარაღება და მე და ხაზიც გავუსვათ მაგრამ ბირთვული შეიარაღების შექმნის გარკვეულ კომპონენტს ამის მთავარი ერთ-ერთი მიზეზი გახდა მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანიის მცდელობა რომ შეექმნათ ატომური შეიარაღება და ჩვენ მოგვიხსენება გერმანიის იმდროინდელი ხელისუფლების პოლიტიკა სხვადასხვა მეცნიერებისადმი და მათ შორის ვთქვათ მათი აგრესიულმა დამოკიდებლებამ გამოიწვია მეცნიერების ბირთვული ფიზიკის მიმართულებით კონკრეტულად გადინება გერმანიიდან ერთ-ერთი ისეთი მეცნიერი გახლდათ აინშტაინი რომელიც გადავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში და რომლის ფორმულის შედეგადაც E=mc² გახდა შესაძლებელი ბირთვული შეიარაღების შექმნა. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ თავზოზე აინშტაინს არ წარმოედგინა, რომ მოკლე პერიოდში კაცობრიობა შეძლებდა ამ კონკრეტული ფორმულის ამოხსნას. მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი საკმაოდ ნიჭიერ ენთუზიასტი და მეცნიერი ლეო სილარდი, რომელიც გახდათ მისი დახმარებით გახდა შესაძლებელი ამ ფორმულის ამოხსნა და უკვე ბირთვის გახლიჩვა, რის შედეგადაც უკვე თანამედროვე რუსეთში გვაქვს საშუალება, რომ შექმნათ ატომური შეიარაღება. თავის დროზე უნდა აღნიშნოთ, რომ ლეო სილარდის უშუალო მხარდაჭერით აინშტაინს მან ჩააგონა, რომ მიემართა ამერიკის შეერთებულ პრეზიდენტისთვის წერილით და განემარტა და აიხსნა, თუ რა შედეგებამდე შეიძლება მისულიყო მსოფლიო თუ გერმანია შექმნა ატომურ შეიარაღებას. პარალელოდაც უკვე რა თქმა უნდა აინშტაინმაც მიმართა და ამერიკის შეერთებულ პრეზიდენტზე შეიძლება ითქვას, რომ ის თავის ცხოვრებაში აღნიშნავს, რომ ეს იყო ერთ-ერთი მის საკმაოდ დიდი შეცდომა, რადგანაც მათ დაუდო საფუძველი კაცობრიობისთვის ერთ-ერთი საკმაოდ უდესი გამაადგურებელი ძალის მქონე იარაღის შექმნას, რომელსაც გააჩნია როგორც დამანგრეველი ეფექტი, ასევე გააჩნია საკმაოდ მძიმე რადიაციული ეფექტი, რომელიც საუკუნებს თანსდევს და რომლის ლიკვიდირება საკმაოდ რთულ პროცესს წარმოადგენს. რაც შეხება უშუალოდ პროდავნ საკითხს გაურცელებლობის შეიარაღების მქონის ნებართვით რეპლიკის სახით გაურცელებლობის თემატიკაზე სანამ განავრცოთ საუბარს აქვე აღნიშნოთ ისიც ასეთი
მოსაზრება არსებობს და ამის არგუმენტირებული არა ერთი ფაქტია ის რომ ორი საკითხი ერთი თუ ვწდები და თქვენ იტყვით ერთი ის რომ როდესაც გერმანელი მეცნიერები მუშაობდნენ ატომურ ბომბზე და ხვდებოდნენ რა მასშტაბის სიმძლავრესთან ჰქონდათ საქმე არის ინფორმაცია რომ ისინი მალულად შეხვდნენ ამერიკელ კოლეგებს და იყო ინიციატივა რომ მოდით ორივემ გავაჭიანოთ და შევაფერხოთ და შექმნამდე არ მივიდეთ იმიტომ რომ ეს იქნება კატასტროფა და დამანგრეველი, რაზეც ამერიკულმა მხარემ ჩათვალა რომ ეს იყო ბლეფი და ამიტომაც უარი უთხრა და მეორე ერთი რომ აინშტაინი ახსენეთ და სხვა ფიზიკოსები რომლებიც იქ მოხდნენ და ფაუ 2 იყო ერთ-ერთი რაკეტა რომელიც ერთ-ერთი ფუძემდებელი იყო მე მგონი ხო ამ მიმართულებით ეს სარაკეტო ინსტრუქტორი ხო ნუ ამ ჭურვის მატარებელი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტის განვითარების და ზოგადად ამ კუთხის განვითარებისთვის და მას შემდეგ რაც გერმანულ მეცნიერთა დიდი ნაწილი ამერიკაში იყო და იქ ღებულობდა შექმნაში მონაწილეობას არის ასეთი თეორია მე ალბათ რეალურადაც აღვიქვამთ თუ პირველი რაც გვიმართალია ის რომ გერმანულმა მეცნიერებმა გაანალიზეს ისაუბრეს და თქვეს რომ ასეთი დამანგრეველი იარაღის ერთი სუბიექტის ხელში მოხვედრა იქნებოდა გამანადგურებელი კიდევ უფრო ვიდრე ბირთვული რადიაციული ფონია კაცობრიობისთვის და ამიტომაც ბალანსისთვის უნდა ქონოდა ეს სხვა ძალასაც და მაშინ ორი ძალა არსებობდა ერთი იყო ამერიკა და მეორე იყო საბჭოთა კავშირი და ჩვენ ვიცით რომ 300-მდე მეცნიერი ფაქტობრივად დოკუმენტებით ხელში ლავრენტი ბერიას დახვდა და ჩავარდა და სწორედ ამის საფუძველზე შექმნა მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ ამერიკელების ოდნავ გვიან საბჭოთა კავშირმა ატომური ბომბი ესეც საგულისხმოა და საინტერესო დეტალია თუ კი ბატონო, საკმაოდ ნამდვილად საინტერესოა, რადგანაც ეს უბრალოდ როდესაც თქო აინშტაინმა უშუალოდ მიმართა ამ შეხვედრების პრეზიდენტს წელიწადში, ანუ იქ მან აღნიშნა კონტროლის შეერაღების ნაც ფაქტორი, რა გზა გამოიჩინა მას ქონოდა და მათ შორის თუ ეს აღმოჩნდა გერმანელების ხელში, ეს უკვე სულიად შეცვლილა ომის ბედს და ბუნებას. აბსოლუტურად. ავტომატურად რომ იქნებოდნენ საკმაოდ მოდი ასე თქვა მონოპოლისტები. მონოპოლისტები ამ ბირთვული უსაფრთხოების მიმართულებით და მათი თუნდაც უკვე ერთი კონკრეტული ატომური შეიარაღების გამოყენება კონტროლ ტერიტორიაზე უკვე საკმაოდ მნიშვნელოვანი სიგნალი იქნებოდა დანარჩენი სხვა მონაწილეებისთვის, რომ თქვათ მათი პოლიტიკა სულეთ რადიკალურად შესულიყო კაპიტულაცია თავიდანვე გამზადებული დოკუმენტი ყოფილიყო ავტომატურად. ახლა რა შეიძლება გაუცხელებლობა სპირტული გაუცხელებლობის პროგრამას. კი ბატონო, აი და ასე უნდა მოკლედაც შევეხო, თქოს რაც შეგვთ მეცნიერების კუთხითაც რა თქმა უნდა თავის დროზეც როგორც ამერიკის შტატები ინგლისის დაზურა ასე საბჭოთა კავშირის დაზურა საკმაოდ აქტიურად მუშაობდა რომ გადმოებირებინათ ბირთვული ფიზიკოსები, გერმანელები და ხდებოდა მათი სხვადასხვა მიმართულებით დამუშავება, ინფორმაციის მოპოვება, სხვადასხვა ნახაზების თუ ასე შემდეგ. ხოლო უშუალოდ როგორც თქვენ ახსენეთ ფაულორი, ეს იყო ერთ-ერთი საკმაოდ ისე იმ დროისთვის მოწინავე ბრაკეტა, რომელმაც დაუდო საფუძველი უკვე ბირთვული სტრატეგიული თქვა შეერაღების თქვა შექმნის სარაკეტო სისტემებს. სარაკეტო სისტემების განვითარებას ხოლმე შევიბოთ, ჩვენ გვაქვს ახლა მრავალი ფაქტორი, სადაც და ვიცით რომ კონკრეტულ სახელმწიფოებს განავითარეს თავისი ანტიბიტული კობინები, ოღონდ თქვა ამის მთავარი იყო ფაქტორი მატარებელი თუ ბრიზ რომელ სარაკეტო სისტემას უნდა ეტარებინა ეს, რადგანაც თქვა ერთია თქვა კონდი შენ ბიტული შეერაღება და თუ მას ვერ გაიცვლი, თუ ის შორს ვერ წავა, მაშინ ეს უკვე სხვა საკითხი არის. რაც შეეხება უშუალოდ კონკრეტულ საკითხს ბიტული გაუცხელობის კონკრეტულ დოკუმენტს შექმნა გაეროს განიარაღების კომისიის მიერ 1968 წელს და მას შეგვიძლია ვთქვათ რომ სული მხარდამჭერა ჰქონდა გაეროს წევრების მიერ რადგანაც ეს იყო ერთ-ერთი საკმაოდ ვთქვათ იმ დროისთვის ვთქვათ მოწინავე დოკუმენტი სწორედაც რომ დაჩინი ვთქვათ სოფლიოს წევრ სახელმწიფოები აცნობიერდნენ იმ კონკრეტულ საფრთხეს თუ რომელიც ნაშეც უკვე ისინი დგებოდნენ რადგანაც უკვე ამის ძინა ფაქტორი მათ უკვე ჰქონდათ ჰიროსიმას ნაგასაკის მაგალითი 9 და 6 აგვისტოს სადაც მოხდა 1945 წელს 55 წელს კი ბატონო სადაც მოხდა ორი ბირთვული ბომბის ასე ვთქვათ საკმაოდ ოდ საომარ პირობებში გამოყენება მანამდეც კი ამერიკა გამოყენება გამოცდა იყო ფაქტობრივად ეს რაც შეხება უშოთ გამოცდას ანუ გასაგებია რომ მანამდე პოლიგონზე იყო და რუსებმაც მერე გამოცდას მაგრამ უბრალოდ ეს იყო მოქმედებაში გამოცდას და გამოყენება სახიფათო იყო ის და არა მხოლოდ დამანგრეული ძალა არა მაკეტების არამედ რეალური ქალაქების სამხელა იქნებოდა რა თქმა უნდა და მას შემდეგ უკვე როგორც კი სოფლიო მიხვდა იმას რომ ბირთვული ტექნოლოგიები უფრო განვითარდა და შექმნეს ხუჯი უფრო მძლავრი, ადი უფრო მძლავრი 20-ჯერ და ეტაპობრივად დღეს ჩვენ უკვე გვაქვს 100-ჯერ უფრო მძლავრი, როგორც ვთქვათ, იმ მოსკოვის ნაგასაკის შემოგდებ ბომბებზე, უფრო ატომური, უფრო
დიდი სიმძლავრის ატომური ბომბების გვაქვს. ავტომატურად უკვე მსოფლიომ გააცნობიერა ნამისავ ხელშეკრულების აუცილებლობა, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ კონკრეტულ ხელშეკრულებას არ არიან დღეისთვის მიერთებული თქვათან რიგი სახელმწიფოებისა, როგორიც არის ჩრდილოეთ კორეა, როგორც არის უნდაც ინდოეთი, პაკისტანი, ისრაელი, რომლებიც არიან ბირთვული სახელმწიფოები. რაც შეეხება უშუალოდ ჩრდილოეთ კორეას, ის 1985 წელს მიუერთა, თუმცა 2003 წელს ის გავიდა ხელშეკრულებიდან და უკვე 2006 წელს მან ჩაატარა ბირთვული ცდები და მას დღეისათვის უკვე აქვს ატომური შეიარაღება. ერთ-ერთი ბოლოც და ჩაატარა ერთი კვირის წინ. კი, ბატონო, კი, ერთი კვირის წინ საკმაოდ მოდიას ვთქვათ, დიდი აჟიოტაჟით გამოიწვია მის ბოლოც და მსოფლიოში და ჩვენ ვიცით, რომ ჩრდილოეთ კორეა ამ შემთხვევაში ზედ ემუქრება როგორც ევროპას, ასევე პირდაპირ ამერიკის შეერთებულ შტატებს და მის მხრიდან სამხრეთ კორეა პირობითი სამიზნეა მის. ეს რა თქმა უნდა. მის უფრო დიდი თქო ვექტორი არის ამ შემთხვევაში დაშინების პოლიტიკის გატარებისა ამერიკის შეერთებულ შტატების მიმართულებით და მათ შორის მათ იციან რომ ასე უნდა განმარტოთ რომ დღეისათვის თქო ბირთვული სახელმწიფოების 9 ამ კონტროლის ხა სახელმწიფოდან ამ ბირთვულ შეიარაღებას ფლობს როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი, დიდი ბრიტანეთი, საფრანგეთი, ჩინეთი, მათ შორის პაკისტანი, ინდოეთი და ჩრდილოეთ კორეა. გარდა ამისა კიდევ ამერიკის შეერთებული შტატებს აქვს განთავსებული თავისი ბირთვული შეიარაღება სხვადასხვა ტერიტორიებზე. უახლოესი ერთ-ერთი არის თურქეთის ტერიტორია, სადაც მას აქვს თავისი ატომური შეიარაღება განთავსებული, ასევე აქვს იაპონიის ტერიტორიაზე მას განთავსებული. და რიგ სახელმწიფოებში, საიდანაც მას შეუძლია თუ მას დაჭირდა მის უსაფრთხოებისთვის ამ შეერღების გამოყენება. არა მხოლოდ ამერიკის კონტინენტზე. რა თქმა უნდა, არა მარტო თქო, მის უსაფრთხოების დაცვისთვის, ასევე თუნდაც მის მოკავშირეების უსაფრთხოების დაცვისთვის, რომელიც მას ეს უკვე სტრატეგიულ უშუალო დოკუმენტებში ცნო გაწერილი აქვს. შემდეგად თქო, ეს უკვე დამატებით საფრთხეს ქმნის და ამიტომაც დანარჩენ ბირთვული სახელმწიფოები ცდილობენ რომ მათ უფრო მეტი პოტენციალი შექმნან თავისი შეერღებისა და სწორედ აქეთკენ არის შეიძლება თქოს ერთ-ერთი ან რუსეთის აგრესიული პოლიტიკა ბირთვული სათავის მიმართულებით მიმართული რომ ან როგორც იყო თუნდაც კომის კრიზისის დროს შემცირდეს ბირთვული სარაკეტო სისტემების ამ შემთხვევაში როგორც წარმოება მათ შორის თქო მის ამ რუსეთის საზღვრების სიახლოვის განთავსება და ერთ-ერთი ფაქტორი ალბათ ანუ ესეც უნდა აღვნიშნოთ რომ ანუ არ არის თქო ყარი არგუმენტი რომ სწორედ აქედან გამომდინარე დაიწყო რუსეთმა უკრაინის წინააღმდეგ ომი მაგრამ თქო რუსეთი ამაზე საკმაოდ ღიად უსვამს ხალხს რომ მის საზღვრების სიახლოვის მათ არ უნდათ რომ იყოს სარაკეტო სისტემები და მათ შორის ატომური სარაკეტო სისტემები და მათ უნდათ გარკვეული ბუფერული ზონები და ტერიტორიები იმის რომ მათ კონდეთ კონტრრეაგირებისთვის თუ დაიწყო ატომური ომი რადგანაც თუ დაიწყო ატომური ომი ამ შემთხვევაში ყოველ წამის მიასაც აქვს უდიდესი მნიშვნელობა რადგანაც უნდა მოხდეს კონტრრეაგირება სარაკეტო სისტემების რომელზეც მუშაობს შეგვიძლია ვთქვათ ანუ მთელი კომპონენტები ანუ აქ არის როგორც ანტისარაკეტო სხვადასხვა სისტემები, აქ არის უბრალოდ საზღვაო, სახმელეთო, საჰაერო სისტემები, სატელიტები მუშაობენ სხვადასხვა სარაკეტო სისტემების გადაჭერის მიმართულებით და რა თქმა უნდა, აი რამდენიმე წუთზეა დამოკიდებულია. ამას ერთად პუტინმაც განაცხადა, რომ თუ თქვა ისინი ამ პოლიტიკას არ გაატარებდნენ, ეხა ხდება შემცირება 5 წუთით, ნუ ადრე თავდასხმის სარაკეტო სისტემების აღმოთ ეს უშოთ ამერიკის შეერთებულ შტატებიდან, მაგრამ ევროპიდან რა თქმა უნდა მას ჭირდება სადაც 3-5 წუთი გააჩნია რომელი შეერღება იქნება გასაგები. Ну, мере Путинის ამ თეორიაზე არა ერთი განმარტება გაკეთდა რომ ეს რეალობას ნაკლებად შეესაბამება და ასე თუ მოინდომებდნენ მაგალითად ბალტიისპირეთის სახელმწიფოში შეიძლება და ასეთი სარაკეტო სისტემის განთავსება, რადგან ის უფრო შეწეულია და ის უფრო ახლოს და უფრო სწრაფად მივიდოდა პეტერბურგამდე თუ მოსკოვამდე და ამიტომაც აპელირება იყო ანალიტიკოსების მხრიდან რომ ეს ერთგვარ მიზეზად უფრო ქონდა შექმნილი ხელოვნურ მიზეზად პოტენციალი. თუმცა ასეა თუ ისეთ ღევანდელი საომარი მოქმედებები კიდევ ერთი მაგალითია იმისა თუ კი არსებობს ატომური ბომბი, რამდენად მნიშვნელოვანია რომ ის ქონდეს სხვადასხვა მხარეს, ანუ ძალთა ბალანსი რას გულისხმობ, ეს ცოტა გეოპოლიტიკურია, მაგრამ ჩავშალოთ და დავასრულოთ ამით ეს თემა. ატომური ქობინი საბჭოთა კავშირის სამართალმემკვიდრეობიდან გამომდინარე რუსეთს ასევე ქონდა კუბაზეც და ეს იყო ყველაზე უფრო ახლო და პირდაპირი ადგილი საიდანაც ამერიკას სპირისპირ უყურებდნენ. მაგრამ ჯორჯ ბუშის პრეზიდენტობის დროს რუსეთის ინიციატივით ეს გამოვიდა, ქობინი გამოიტანეს რამდენადაც მე ვიცი.
გარდა ამისა, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ უკრაინაშიც დარჩა წილი ქობინებისა, რაც საბჭოთა კავშირის მხრიდან იყო იქ შეტანილი. Და ამერიკის ინიციატივით უკრაინიდან გაიტანეს ამერიკის ხელშეწყობით და დანარჩენი სამყაროს ხელშეწყობით იმ ლოგიკით, რომ ერთ სივრცეში მართლა უფრო მარტივია ამ ქობინების ემან ტერორისტებმა არ შეეგდონ ხელში, უკრაინიდან გაიტანეს ასეულობით ქობინი და შეიტანეს რუსეთში. Da, ახლა ქობინების გარეშე დარჩენილი უკრაინა აი ამ მდგომარეობაში. Anu, ეს კიდევ ერთი თქვარი მაგალითია, რომ ატომური იარაღის არსებობის შემთხვევაში რამდენად მნიშვნელოვანია ეს ერთგვარი ბალანსი არსებობდეს. Ჩვენ მაქსიმალურად მიმოვიხილეთ და ვთქვით პირველად ჰიროსიმასა და ნაგასაკიში გამოყენებული ატომური ბომბების შემდეგ როგორი გრადაცია განიცადა და საკმაოდ განვითარებულია ახლა ამ თემების ჩაშლას ასე სიღრმეებში ვერც მოვასწრებთ, მაგრამ აღსანიშნავია, რომ დივერსიფიცირებული ბირთვული არსენალი არის ის, რაც დღეისთვის ამ პლანეტაზე გააჩნია მხოლოდ სამ სახელმწიფოს, თუ ვწდები იტყვით. ეს ტრიადად წოდებული ბირთვული რაკეტა, რომელიც შეიძლება გაუშვა ციდან, რომელიც შეიძლება გაუშვა ხმელეთიდან და წყლიდან თუ წყალქვეშა ნავიდან. და ასეთი არის რუსეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და ჩინეთი. აი ამ დიდი მოცულობის ბირთვული იარაღების შედეგიანობა გასაგებია. თუ დაიწყო ატომური ომი და თუ გაუშვეს არა ტაქტიკური, არამედ სტრატეგიული, გასაგებია მივალთ კატასტროფამდე და პროგნოზირებაც კი რთულია, რაც არ უნდა შეგვეძლოს, ხო? შეიძლება ერთი რამ მის პროგნოზირება მოხდეს და რეალობა სულ სხვანაირი აღმოჩნდეს. მე კითხვა მიმყავს საით. აგვიხსენით, რა არის ტაქტიკური ატომური იარაღი, რომელიც სტრატეგიულისგან განსხვავებით განკუთვნილია უფრო წერტილოვანი სივრცეების გასანადგურებლად. და თქვათ, თუ გამოიყენებს ალბათ უფრო ანალიტიკოსებიც ამას ემხრობიან, რუსეთი თუ საერთოდ გამოიყენებს ალბათ უფრო ტაქტიკურზე გააკეთებს აქცენტს და როგორია ტაქტიკურის გავრცელების არეალი? კი ბატონო, კი, საკმაოდ საინტერესო კითხვა არის, რადგანაც ახლა რუსეთ-უკრაინის საომარ მოქმედების დროს საკმაოდ ხშირად გაჟღერდა სხვადასხვა განცხადებები და უშუალოდ, რა თქმა უნდა, რუსეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობისგან არის ალბათობა მისე, რომ იქნას გამოყენებული ბირთვული შეიარაღება, რაც ნამდვილად დამირწმუნეთ, რომ ეს არ არის მარტო შეიძლება ითქვას ბირთვული შანტაჟი, არამედ ამის მათსული პოტენციალიც გააჩნიათ. ჩვენ ხარ ვიცოდეთ თუ რა არის ხელმისაწვდომი სტრატეგიული თქვათ ბირთვული შეიარაღება, რომ წარმოვიდგინოთ, თქვათ ეს სატანკო ან საარტილერიო თქვათ ჭურვი, რომელიც სადღაც ვაუკოთ 40 კილოგრამის არის, მაგრამ რომელშიც იქნება განთავსებული ბირთვული მუხტი საკმაოდ მცირე, ანუ ის თქვათ მისი გამოყენება ხდება ანუ სტრატეგიულ თქვათ წერტილების დასამომბად, ეს შეიძლება იყოს სამხედრო ობიექტი, შტაბები, თუ სხვადასხვა კონტროლი სამხედრო მაგისტრალები, თუ წარმოება, თუ ასე შემდეგ. რაც იწვევს ანუ კონტროლი თქვათ სივრცის არეალის განადგურებას, აქ შეიძლება იყოს ასე რამდენიმე კილომეტრია საუბარი, შეიძლება იყოს მეტყობდეს 1-დან 2 კილომეტრამდე, 3 კილომეტრამდე, თქვა და ის არეალი, რომელიც უბრალოდ განადგურებას სურთ, ან შეიძლება უფრო მცირეც იყოს და შემოისაზღვროს უბრალოდ 1 კილომეტრის ანუ რადიუსით. აფეთქების ტალღის გარდა ატომური ის ბირთვული რადიაცია? რაც შეიძლება ბირთვული რადიაციას ამ შემთხვევაში. ანუ არის თქვა სხვადასხვა სარეგრესო იმ, სადაც უბრალოდ თქვა რადიაციაც ხდება თქვა გამოდენილი თქვა მუხტიც და ანუ აფეთქების სიმძლავრე შეიძლება ერთი და იგივე იყოს, მაგრამ იქ არის სიმძლავრე პოტენციალი, რა დროსაც ის რადიაციული ფონი იმდენად არ არის დიდი. შემდეგ სადაც დღეს ხო ჩვენ ახალ საომარი მოქმედებისაც რომ იყოს ბირთვული მუხტით, ქობინით და უბრალოდ ეს მინიმალური რაოდენობით და აქ აქცენტი გაკეთებული იყოს დამანგრეველ ტალღაზე და მინიმუმამდე იყოს დაყვანილი მისი აფეთქების შემთხვევაში რადიაციული ფონი? კი ბატონო, კი, რადგანაც ამ შემთხვევაში ანუ გამოიყენება გამოფიტული ვთქვათ ამ შემთხვევაში ურანიუმიც და რომელიც შედეგადაც შესაძლებელია იგივე დამანგრეველი და ძალიზე ტალღის მიღება და ამ შემთხვევაში მას რადიაციული ფონი უფრო ნაკლები იქნება. ჩვენ ახლა გვახსოვს უნდაც ჰიროსიმას ნაგასაკი, რადგანაც ვახსენეთ, იქ ახლა დღეს კი ჩოლო მოსახლეობა ანუ ცხოვრობს და ყოველდღიურ ცხოვრებას ეწევა. ეხლა რომ წარმოვიდგინოთ, რომ ყოფილიყო უფრო ანომალიური შემთხვევები, უფრო სიმძლავრის, დიდი სიმძლავრის რო ყოფილიყო თუნდაც ატომური შეიარაღება გამოყენებული, მაშინ დამარცხმით კიდევ რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში იქ შეუძლებელი იქნებოდა არანაირი, ვთქვათ,
როგორც ვთქვათ, ცოცხალი არნა არსებების თქვათი იქ იმ ტერიტორიაზე უკვე ანუ არსება იქნებოდა სხვა. სულეთ კი იქნებოდა თქვათ რადიაციული საკმაოდ დიდი ფონი, რაც როგორც ცოცხალ პოპულაციაზე აქ არის უკვე ცოცხალი ორგანიზმები, ადამიანებზე, ცხოველებზე, მცენარეებზე საკმაოდ მნიშვნელოვან გავლენას მოახდენდა და ადამიანები იქ გარკვეული დროის განმავლობაში ვერ შეძლებდნენ ცხოვრებას. თუმცა ანუ საერთოდ სიზმები ჩვენ გვაძლევს ანუ ბირთვული უსაფრთხოება, ანუ და ანუ ბირთვული ფიზიკის მიმართულებითაც გვაძლევს იმ საშუალებას, რომ როგორც ვთქვათ, მუხტიც, ასე დამანგრეველი იყოს ძალა, იყოს საკმაოდ დიდი და დამაზიანებელი, მაგრამ ამას არ ქონდეს იმ ხალხთან თქვა ბირთვული ფონი, რომელიც ზდევს, ხო, რა თქმა უნდა, რომელიც ზდევს ცალკე თქვა სხვა სხვა სარაკეტო სისტემებს, თუნდაც ჩვენ შეიძლება მოვიყვანოთ ამ შემთხვევაში როგორც ამერიკული პერშინგებიც, როგორც რუსული ტოპოლიმები და რომელთანაც ზონა რო წარმოდგენთ ბოლოს რაკეტის ტოპოლიმების შემთხვევაში არის 280,000 ტონა, რომელიც საკმაოდ დიდი სიმძლავრის არის და მაგრამ ტოპოლიმი ხო ამ შემთხვევაში არა ტაქტიკური, არამედ სტრატეგიულია. ხო, კი ბატონო, ეს კი ბატონო, ის ტაქტიკური, კი ბატონო, ამიტომაც აი ზუსტად აი გრადაცია რომ მოვიყვანოთ თქვენ სხვა სხვა თქვა საერთო სისტემებისა თქვა სიმძლავრის მიხედვით იმისთვის დამიხოთ როგორი დანიშნულებაც აქვს მას, შემდეგ ხდება მისი გამოყენება. ტოპოლემის დამანგრეველი ძალასთან ერთად რადიაციაც დამანგრეველი ექნება, ხო? ეს არის უზარმაზი, მას შეუძლია ნებისმიერ ქალაქის ამერიკელი ნებისმიერ ქალაქის სრულად განადგურება და იქ ცოცხალი პოპულაციის რაც ის ყველა ითვალისწინებს. თუ ხა ჩვენ დავალთ იქამდე როგორ დაიწყოს ბირთვული ომი, ბირთვული შემთხვევაში უკვე ან ყველა ძალიან კარგად ესმის რომ ამ აქნო არ იქნება გამოყენებული მარტო ტაქტიკური, სუბტაქტიკური, ოპერატიული დანიშნულების საერთო სისტემები, არამედ აქ მოხდება ყველა სისტემის ერთობლივად გამოყენება და თქვენ როგორც ახსენეთ ბირთვული ტრიადის კომპონენტები, რომელიც დღეს კონკრეტულად სამსახურის გააჩნია, ეს ყველა კომპონენტის გამოყენება მოხდება, რადგანაც და მისი მთავარი ფაქტორი რა არის? თუ მოხდება, თქვათ, ამერიკა და რუსეთ შორის ატომური ომი, პრევენციული დარტყმის საშუალება დარჩება, მაინც ერთ-ერთი მხარეს მაინც ექნება. ანუ ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ვერცერთი მხარე არ არის დაზღუპული იმისგან, რომ მეორე მხარე მას ატომური შეიარაღებით არ დაარტყამს. თან ამ შემთხვევაში არ უნდა დავიწყოთ თუ რამხელა არსენალის მფლობელი არის ეს ორივე სახელმწიფო და დღეს მათ ბინების რაოდენობით. კი ბატონო, ოპერატორულ სტრატეგიულ რომელიც არის დღეს ამ საათყოფნაში რომ მოხდეს მათი გასრულა, ანუ შემდეგაც როგორც ანუ რუსეთის თქვა სრული ტერიტორიის, ასევე ამერიკის შერვის შედეგს სრული ტერიტორიის განადგურებაზე არის საუბარი. ეს ფიზიკურად შეიძლება იმ ადგილების განადგურების, მაგრამ რადიაცია მთელი მსოფლიოს მასშტაბით გავრცელდება. დამატებით, რა თქმა უნდა, ამის გავრცელება მოხდება არამარტო თქვა ამ კონკრეტულ სივრცეში, ეხლა მარტო რომ წარმოვიდგინოთ, ჩერნობილის 1986 წლის კატასტროფის შემდეგ რადიაცია გავრცელდა საქართველოს ტერიტორიაზე, შემოვიდა ზღვის ანუ აკვატორიით უფრო. შემდეგაც თქო მის ეფექტს ჩვენ დღესაც ვიმკიდა ქართველები სამწუხაროდ დღესაც იმკენ ანუ რადგანაც საკმაოდ მაღალი არის უკოდავადების მაჩვენებელი და სწორედ აი ამ რადიაციულ ფონმაც გამოიწვია ეს. ასე რომ თუ დაიწყება ეს საკმაოდ დიდი ფართომასშტაბიანი თქო ბირთვული ომი, ნამდვილად ამერწმუნეთ ვერცერთი კონტინენტზე ვერავინ ვერ იტყვის რომ ის იქნება სულ უსაფრთხო და თქო მის ჯანმრთელობას არანაირი უსაფრთხო არ შეექნება. და მათ ასევე უნდა აღნიშნოთ გარდა ამის там вот არის სხვა სხვა ატომური ელექტროსადგურებიც, რომელიც საკმაოდ დიდ საფრთხეს წარმოადგენს როგორც უკრაინის ტერიტორიაზე მდებარეობს, როგორც ევროპის, ანუ ასევე როგორც რუსეთის და სხვა დანარჩენ ტერიტორიებს, ეს მათი უსაფრთხოების საკითხიც. მე მინდა პატარა კიდევ ერთი მონაკვეთი გავუსვე კონკრეტულ საკითხს, რომელიც ეხება ანუ ეს ყარაბაღის კონფლიქტთან დაკავშირებით, რაც იყო ღიად საუბარი აზერბაიჯანის მხარის მიერ, რომ დაერწყათ სამხედრო მეწამური ატომური ელექტროსადგურისთვის, რომელიც საქართველოს საკმაოდ დიდ საფრთხეს წარმოადგენდა, რადგანაც იგივე აზერბაიჯანისთვისაც საბოლოოდ არა. რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო მეტად ჩვენთვის და ანუ რატო ჩვენთვის, რადგანაც თბილისიდან ატომური სადგურამდე არის უბრალოდ 130 კილომეტრიანი თქო რადიუსი დაშორების. ანუ ეს უკვე ნიშნავს, რომ მისი თქო ეფექტიც და გავრცელებაც, რა თქმა უნდა, ის უკვე დამოკიდებული იქნება დამატებით ქარზეც და გარემოებების ბუნებრივ, მაგრამ ეს რადიაციის ჩვენამდე მოაღწევდა. ეს უკვე ნიშნავს და იმას, რომ ჩვენ მოგვიწევდა, რა თქმა უნდა, ევაკუაცია ჩვენი მოსახლეობის ანუ სრულ გიჟ შესაძლებლობებიდან და მე როგორც ვთქვი თბილისის მოსახლეობიდან ეტაპობრივად ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე საკმაოდ სერიოზულ მუშაობას მოგვიწევდა და აი ამ კუთხითაც არ ამარტო თქვა დღეს როცა ჩვენ ვიხილავთ ხო ატომურ თქვა შეერღების მიმართულების საკითხებს, არ არის მთავარი ის, რომ თუ რა შეიძლება მოხდეს სხვაგან სოფლიოში, ანუ ჩვენ უნდა ვიზუნოთ რა შეიძლება მოხდეს ამავდროულად ჩვენ სამეზობლო ანუ არეალშიც და სახელმწიფო უნდა განავითაროს
თავისი სტრატეგიული პოლიტიკა ისე მოსახლეობის დაცვის მიმართულებით, რაც მას უშოთ კონსტიტუცია ევალება და უნდა მოხდეს სხვა სხვა როგორც საინფორმაციო საგამოცდილო მიმართულებით ზრუნვა თქვა იმაზე, რომ როგორ შეიძლება დაიცვას ადამიანმა ბირთული ამ შემთხვევაში, კონკრეტული კატასტროფის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ეს იქნება დამატებით დამოკიდებული იმაზე, თქვა რამდენად ჩვენ ვიქნებით შორტს ეპიცენტრისგან რადიაციის გავრცელების და ასე შემდეგ. და მათ შორის მთავარი არის სხვა სხვა თადაცვითი თქვა საშუალების შექმნა, როგორც ეს თქვა ბუნკერები, სადაც ადამიანებს შეეძლებათ ან ყველაზე ნაკლები 1 თვე 3 თუ უფრო მეტი თქვა იქ ყოფნა და უსაფრთხოდ ამის პოტენციალი ჩვენ საქართველოს გაგვაჩნდა, იყო რა თქმა უნდა საქართველოს დროს გაგვაჩნდა, მაგრამ დღეისათვის ეს ინფრასტრუქტურა არის საკმაოდ დამოკიდებული, იმის გამოყენება დღეისათვის შეუძლებელი არის და ამ მიმართულებით თავი არის და რომ სახელმწიფოს გადადგას საკმაოდ ყარინა ბიჭები, აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ მოდი ერთობლივად ერთ დღეს შეგვნათ ეს ყველაფერი. ეს უნდა შეიქმნას ეტაპობრივად, ჩვენ ვიცით ჩვენ სახელმწიფოს ფინანსური და ეკონომიკური მდგომარეობა, ამიტომაც ამ პოლიტიკით უნდა დაიწყოს სახელმწიფო განვითარება. აქ არ არის საუბარი მარტო იმაზე, რომ ჩვენ თავს დავიცავთ თქვა ბირთვული თქვა ომისგან და რადიაციის გავრცელებისგან. აქ არის მასობრივი განვითარების შეერაღების კომპონენტების მიმართულებით, როგორც ბიოლოგიური შეერაღების მიმართულებით თქვა თავდაცვა, როგორც ქიმიური იარაღის წინააღმდეგ. მხოლოდ ატომი არ არის საფრთხე. და მარტო აქ არის ერთ საკითხზე საუბარი, რა თქმა უნდა, და რო არ მოხდეს მასობრივი განვითარების თქვა იარაღის თქვაც წარმოება თქვა ბრძოლის თუ ასე შემდეგ. ან ეს შეულებრივი საომარი მოქმედების დროსაც მოსახლეობის თქო უსაფრთხოებას რა თქმა უნდა თქო იცავს საკმაოდ და მნიშვნელოვანია ის თქო ესეთი სხვა სხვა ბუნკერების არსებობა და თავშესაფრების, რომელიც დაიცავს ადამიანების მაქსიმალურ სიცოცხლეს და მათ შორის უკვე ინფორმირების ინფორმულობაც უნდა იყოს საკმაოდ აქტუალური. ახლა ამას ამბობდა ასოციაციურად მახსენდება ის, რომ 1960 წლისთვის გაკეთებული თბილისის მეტრო არ გაუკეთებიათ, ხოლმე იმიტომ რომ თბილისის მოქალაქეებს მეტროს სიკეთით ესარგებლოთ, ეს იყო გარკვეულწილად ნიღაბი, რეალური მიზანი კი იყო, რომ ბირთვული შეტევის დროს, იმიტომ რომ უკვე ბოლო სახელმწიფო იყო საბჭოთა კავშირისა, თავშესაფარი ყოფილიყო, როგორც ამას იყენებდა მეორე მსოფლიო ომის დროს იგივე დიდი ბრიტანეთი, ხო? მაგრამ თქვენ დავასრულოთ ჩვენი საუბარი იმით, რითიც დავიწყეთ ბირთვული გავრცელებლობის შესახებ. დოკუმენტი გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში 60-იანი წლების მეორე ნახევარში თუ მიწრულში იქნა ხელმოწერილი და 1956 წლიდან 55-დან მოყოლებული 50-იან წლებში 60-იანებში ერთგვარი ტრენდი იყო მთელი მსოფლიოს მასშტაბით ბირთვული იარაღის გამოყენების შემთხვევაში თავშესაფრის რა მექანიზმები არსებობდეს, როგორი ნიღაბი ჯობია, თეორიული გაკვეთილები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის სინამდვილეშიც მსგავსი აქტივობებიც იყო სკოლებში და დღეისთვის ერთგვარი სიმბოლოა თუ ეგზოტიკური ნივთია ის აირწინაღი, რომელიც თავისი ფილტრით არის, თუმცა იმის რეზინიც კი უკვე გაცვეთილია დღეს ნაკლებად გამოსაყენებელი და გამოდის რომ 21 საუკუნეში ეს თემა ისევ შეიძლება აქტუალური გახდეს, ან ყოველ შემთხვევაში კაცობრიობამ გაიხსენოს ის ელემენტარული უნარები, რაც შეიძლება გამოიყენოს ასეთი რეალობის დადგომის შემთხვევაში. ამ მიმართულებით მე შემიძლია გითხრათ, რომ თუნდაც კარგი მაგალითი მახსენდება გერმანიის, როდესაც თქო გერმანიას ყავდა რამდენიმე საჯარო ნაწილი მასობრივი განადგურების შეერაღების კომპონენტების მიმართულებით, უსაფრთხოების მიმართულებით და ეს სულიად აღმოჩნდა ამორტიზებული, გამოუყენებელი და გერმანელები მიხვდნენ, რომ თქო ისინი მოდუნდნენ ამ მიმართულებით საკმაოდ. და არ მარტო გერმანელები, არამედ სხვებიც. და გერმანელები რო ამ ხრივ მოდუნდებიან. კი ბატონო, და მათ შორის უნდა აღნიშნო, რომ გერმანელების ახმარებაც ჩვენდამე მათ გარკვეული ტექნოლოგიებიც გადმოგვცეს მასობრივი განადგურების იარაღის გავრცელების შემთხვევაში, თქო მის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით, მაგრამ ყველაზე უფრო მთავარი ფაქტორი, ხო, თუნდაც თქვენ ახსენეთ, თქო მეტრო, შესწევს კი დღეს თანამედროვე პირობებში საქართველოს თქო მეტროს თავისი მოსახლეობის უსაფრთხოების უნყოფა, ეს ერთი. მეორე საკითხი. აქ დაცული არის თუ არა მოსახლეობის უდესი ნაწილი? რა თქმა უნდა, არ. აქ არის მაშინ საუბარი რაღაცა მოსახლეობის გარკვეულ მცირე პროცენტებზე. და არა სულ მასშტაბით. ხო, რაც შეიძლება თანამედროვე პირობებში თქო შეიძლება შვეიცარიის მაგალითი მოვიყვანოთ, სადაც შვეიცარიის ტერიტორიაზე არის ყველაზე დიდი რაოდენობა ბუნკერებისა მთელი თქო ევროპის თუ სხვა სახელმწიფოების მიმართულებით და ამერიკის შეერთებული შტატების დღევანდელი თანამედროვე პირობებში ის პროცესები რაც მიმდინარეობს. ადამიანები მილიონობით თანხებს იხდიან ბუნკერების
კიდვის მიმართულებით, სადაც იქ არის მოთავსებული მთელი მოდი შეიძლება თქვას სხვა კომპლექსი ადამიანისთვის, რომ თქო კომფორტულად იგზნოს ადამიანმა თავი. ანუ ასე რომ ეს რა თქმა უნდა არ მინიმალიზებულა, თქო კონტროლის საკითხი, მათ შორის COVID-19-ის გავრცელების შემდგომ და პანდემიის საკმაოდ აქტიურად დალაპარაკდნენ იმ საკითხთან დაკავშირებით, რაც შეეხება უშუალოდ უკვე ფიქს იმაზე, რომ თუ როგორ დაიცვას კაცობრიობამ თავი მასობრივი განდრობის იარაღის გავრცელების შემთხვევაში, რომელიც იქნება დამოუკველი ყველასთვის. აი ეს საფრთხე ყველა ძალიან კარგად ესმის, თუნდაც ბაქტერიული იარაღის გამოყენება რომ მოხდეს ნებისმიერ დედამიწის წერტილზე, ეს გარკვეული დროის განმავლობაში გავრცელდება მთელ მსოფლიოში. ამიტომაც იმ ძველ მივიწყებულ სტრატეგიებსაც, რომელიც იყო და თუნდაც ბუთული იარაღის გაუცილებლობის სტრატეგია 68 წლის გაეროს მიერ შემუშავებული, კონკრეტულ ამ სტრატეგიების ხდება უკვე განახლება, ვთქვათ, მათი დამუშავება და ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ თუნდაც ეს კონკრეტული დოკუმენტი საკმაოდ მოქნილი არის, რადგანაც ვთქვათ, მასში ცვლილებების შეტანა შესაძლებელი არის, მოდერნიზება. კი ბატონო, საკმაოდ მარტივად არის შესაძლებელი და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მსოფლიო ალბათ უფრო კიდევ მეტად დაფიქრდება თუ რასთან გვაქვს ძველოდ საქმე და იქნება კმედი ნაბიჯები გადადგმული. თუმცა უნდა ისე აღვნიშნოთ, რომ ერთი საკმაოდ მთავარი საფრთხე არის, ერთი არის გარკვეულ ხელშეკრულება შეიძლება იყოს მიერთებული, მეორე საკითხი არის შენ ამდენ ასრულებ ამას ანაკის ვალდებულებებს და კიდევ მეორე მთავარი პრობლემა არის ის, რომ კონკრეტულ ხელშეკრულებებს არ არიან ბევრი სახელმწიფოები მიერთებული, მათ შორის ეს არის თქვათ ქიმიური იარაღის აკრძალვის, ბიოლოგიური იარაღის აკრძალვის ხელშეკრულება, თუ ბირთვული იარაღის აკრძალვის და გაუცილებლობის ხელშეკრულებები, რომელიც ზდის ამ კონკრეტული შეიარაღების გავრცელებას და რა თქმა უნდა მათ ასოციირების მოხვედრას ხელში ტერორისტულ ორგანიზაციების, რომელიც დამატებით საფრთხეა გლობალური უსაფრთხოებისთვის და მსულიად მსოფლიოს და არა მარტო კონკრეტული სახელმწიფოებისთვის. ეს კიდე ცალკე საუბრის თემაა და ალბათ გამონახავთ ამისთვისაც დროს და ვისაუბრეთ პირდაპირ ეთერში. შვეიცარია ახსენეთ და შვეიცარიაში ამ ბუნკერების რაოდენობას ალბათ ყველაფერთან ერთად ხელი შეუწყო იმანაც, რომ შვეიცარიას ცალკე ინციდენტიც ჰქონდა მათ ექსპერიმენტულ მიწისქვეშა რეაქტორში აფეთქების თუ ინციდენტი იყო კონკრეტული, რის გამოც ისინი კიდევ უფრო მობილიზებულები იყვნენ და ნუ სამწუხაროა, რომ დოკუმენტი, რომელიც 1968 წელს იქნა გაფორმებული, დღეს მის მოდერნიზების საჭიროებასა თუ რეალობაზე ვსაუბრობთ, თუმცა ეს ისეთი იარაღია, რომელსაც ყავლი არ გასდის სამწუხაროდ და საკმაოდ გრძელვადიანი უნარი აქვს ცხოვრებისა თუ არსებობისა სამწუხაროდ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ესეთ საინტერესო დიალოგი შედგა რადიომედის სტუდიაში. ჩვენ მომასპინძლეთ პოლიტიკის მეცნიერების დოქტორს, ასოცირებულ პროფესორთან, ნალიკა გუჩუასთან ჰქონდა დიალოგი. გამოვეხმაურეთ გაეროს ბირთვული იარაღის გავრცელებლობის პროგრამას და ასევე იმ ტიპებს თანამედროვე ბირთვული შეიარაღებისა, რომელიც არსებობს და კონკრეტულზეც გამომახვილეთ ყურადღება ამ შემთხვევაში ტაქტიკურზე, რომელიც არ არის ისეთი რადიოაქტიული, როგორიც შეიძლება იყოს სტრატეგიული თუ ფრთოსანი რაკეტა, თუმცა ატომური შემადგენლობის ნებისმიერი ბომბი, რა თქმა უნდა, საფრთხის შემცველია და იმედი დავიტოვოთ, რომ არც ერთი ტიპი მოქმედებაში არმოა. მადლობა, ჩვენი დიალოგი აიტვირთება რადიომედის სოციალურ ქსელში. დღის არხის ფორმატში ვასრულებთ მუშაობას. რამდენიმე წუთში სარეკლამო ბლოკის შემდეგ წინგელოდებათ საინფორმაციო გამოშვება და შემდეგ უკვე გადაცემათა ხაზი 17:17. დღეს შორენა ბეგაშვილის დღეა. მადლობა ხვალამდე. მადლობა თქვენ და მადლობა თქვენს მსვენებელ მაყურებელს. ნახვამდე.